დილის საძვირფასო ტელემაყურებლებო მოგესალმებით. დღეს 10 დეკემბერია, პარასკევი, გადაცემა განთიადის სტუდიიდან კი კახა მიქიაშვილი და ნინა თოთიაური მოგესალმებით. ალისიან სასიამოვნო წარმატებულ ბედნიერ დღეს გისურვებთ. მადლობა რომ დილიდან გვიყურებთ და შევეცდებით რომ საინსიამოვნო წარიმართოს დილა თქვენთან ერთად, რომელსაც შევეცდებით რომ ჩვენი სტუმრებით ასე თქვა ჩავერთოთ ამ სასიამოვნო პროცესში და საინტერესო წარიმართოს ჩვენი დღევანდელი გადაცემა. ვიდრე სტუმრების ვინაობას წარმოგიდგენდეთ, საეკლესიო კალენდარი მოვისმინოთ და შევეწყოთ რომ ვის იხსენიებთ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია. დღეს ახალი სტილით 10 დეკემბერს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა დიდმოწამე იაკობ სპარს, ღირს პალადი ალექსანდრიელს, ინდოეთში წამებულ 17 მონაზონს, ღირს რომანოს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. გილოცავთ დღევანდელი წმინდანების ხსენებას და მათ შემწეობას გეძლებთ ქრისტიანაში. თემებს და სტუმრებს რაც შეეხება, თუ ვინ იქნებიან ჩვენი სტუმრები. რამდენიმე წუთში სასაუბრო მობრძანდება სიონის საპატრიარქო ტაძრის ღვთისმსახური მღვდელი გიორგი ვაშალომიძე. ჩვენი თემა იქნება ახალგაზრდული თაობა და ქრისტიანობა დღეს. 17 დეკემბერს თბილისის დიდი საკონცერტო დარბაზის წინ მიქაბერიძეების ვარსკვლავის საზეიმოდ გაიხსნება. სტუმრები საქართველოს დამსახურებული არტისტი, ღირსების ორდენის კავალერი რამინ მიქაბერიძე და სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ნათლულთა გუნდის ხელმძღვანელი მაია მიქაბერიძე გვესტუმრებიან. ხერხემლის პათოლოგიების მკურნალობა და რეაბილიტაცია კიზენოთერაპიით. ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმარი იქნება ექიმი ნევროლოგი კიზენოთერაპევტი შშმ პირების პროექტის ხელმძღვანელი ეკატერინე გაბადაძე. გარემოს დაბინძურების წინააღმდეგ მიმდინარეობს კამპანია გზავილით შეამცირე პლასტმასა. თემაზე უფრო ვრცლად სტუმარი კავკასიის გარემოს დაცვითი ორგანიზაციების ქსელისა და USAID-ის ნარჩენების მართვის პროგრამის კომუნიკაციების სპეციალისტი ანა პეტრიაშვილი ისაუბრებს. საინტერესო გადაცემა გელოდებათ წინ, მრავალფეროვანი ვფიქრობ და ვიდრე სტუმრები შემოგვიერთებოდა, რამდენად მრავალფეროვანი ამინდია დღეს საქართველოში მოსალოდნელი. ამას ახლა ჩვენი ამინდის პროგნოზით შევიწყობ და გავიგებთ როგორი ამინდი გელოდებათ თბილისსა და მთელ საქართველოში. თუმცა ვინც ჯერ არ გასულ ხალხი გეტყვი რომ ზენი დილაა და ვნახოთ დღის განმავლობაში როგორ წარიმართება ამით. ნახოთ.
ყველას კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დილის გადაცემა განთიადს უყურებთ. მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ და წარმოგიდგენთ პირველ სტუმრად ძალიან საინტერესო თემაზე ახალგაზრდობა და ქრისტიანობა. რა მდგომარეობაა დღეს ამ კუთხით? ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმარი გახლავთ სიონის საპატრიარქო ტაძრის ღვთისმსახური მღვდელი გიორგი ვაშალომიძე. დაგულოცეთ მამა გიორგი დილოს. გამარჯობა. ერთმა დაგლოსოთ და მშვიდობის დილა გიბოძოთ თქვენ და სრულიად საქართველოს. ძალიან დიდი მადლობა რომ მოგბრძანდით ჩვენთან გადაცემაში. საკმაოდ საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ და სენსიტიურ თემაზეც, ასე რომ ვთქვათ. ზოგადად რა გამოწვევების წინაშე იდგა და დგას ჩვენი ქვეყანა ამ კუთხით და ამ თვალსაზრისით. დიახ. უპირველეს ყოვლისა, სანამ უშუალოდ ჩვენ ქვეყანას შევეხებოდეთ, მინდა შევეხოთ თაობათა ცვლის პრობლემას და თაობების, ასე ვთქვათ, თაობათა ღირებულებების შესახებ ერთი-ორი სიტყვა მოგახსენოთ. მეტად მნიშვნელოვანია ზოგადად თაობათა ცვლა, არა მარტო ჩვენს ქვეყანაში, ზოგადად მსოფლიოში. ძალიან თითქმის ყოველთვის არის გარკვეული ღირებულება, რაც ერთი თაობისთვის ღირებულია და არსებობს რაღაცა ღირებულება, რაც შემდგომი თაობისთვის არ წარმოადგენს იმდენად მნიშვნელოვანს, მაგრამ ერთი რამ ნამდვილად უნდა ახსოვდეს ყველას, როგორც აი სოლომონ ბრძენი ბრძანებს, რომ ყოველი თაობა წარმავალია, თაობები მიდის, თაობები მოდის, ქვეყანა კი უკუნისამდე რჩება და ყოველ თაობას უნდა გქონდეს ისეთი რამ, რაც უნდა აერთიანებდეს ღირებულებებს გულისხმობ. რა თქმა უნდა, ყოველ თაობას სჭირდება ღვთისწყალობა. აი, მე მახსენდება ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი, რომელიც ადიდებს ღმერთს ელისაბედთან სტუმრობისას და იქ ერთ-ერთი ცნობილი საგალობელი ადიდებს სული ჩემი უფალსა და იქ ერთ-ერთი ასეთი წინადადებას ბრძანებს ის, რომ წყალობა მისი ნათესავითი ნათესავადუნდე მუშიშთა მისთაზე და აქ ძველ ქართულად ნათესავითი ნათესავად ნიშნავს თაობიდან თაობამდე. ანუ ის რაც უნდა აერთიანებდეს ყოველ თაობას, ის მთავარი ღირებულება, რაც უნდა მოიცავდეს ყოველი თაობის აზროვნებას, არის სწორედ ის, რომ ყოველ თაობას უნდა სურდეს წყალობა ღვთისა. სწორედ ამის, ასე ვთქვათ, შესაბამისად ფასდება თაობა. აი, თაობა როგორი თაობაა ის, აი, რითი ფასდება, იმითი თუ ამ თაობის უმრავლესობა როგორ აზროვნებს და რა საქმიანობას ჩადის. აი, მე გაგახსენებ თქვენ გახსოვთ, როცა მოსე წინასწარმეტყველმა ისრაელიერი გამოიყვანა ეგვიპტელთა მონობიდან, აი ის თაობა, რომელიც გამოიყვანა მოსემ არ შესულა აღთქმის ქვეყანაში. იმიტომ რომ მათი აზროვნება მონურ მდგომარეობაში გახსდათ და თქვენ გახსოვთ ის 40 წელიწადი, როცა ის მოსემ უდაბნოში ატარა, აღსავსე იყო ამ ადამიანების, ანუ ამ ებრაელების მხრიდან რტვინვით, წუწუნით, ღვთისადმი უმადურობით და სწორედ ამიტომ ღმერთმა არინება მათი შესვლა და აი მათი შვილები შევიდნენ სწორედ აღთქმის ქვეყანაში, რომელთაც ხელახლა წინა დაიცვდეს. აი ეს რატომ მოყავს ეს მაგალითი? აი ეს მაგალითი არის ილუსტრაცია თუ რაოდენ დიდი მნიშვნელობა აქვს თაობის განწმენდელობას და ღვთისადმი მიმართებას. ასევე რაც ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ თაობებს შორის ურთიერთობა. ზემოთ აღნიშნეთ და კიდევ გამეორდებით, რომ თავისთავად ცხადია ყოველ თაობას აქვს რაღაც ისეთი, რაც არ აქვს სხვა თაობას, რაც იწვევს ხშირად უთანხმოებას თაობებს შორის, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია თუ კი ჩვენ ამას ქრისტიანულ ჭრილში განვიხილავთ, ყოვლად აუცილებელი გახლავთ ის, რომ თაობებს შორის იყოს პატივისცემა. ერთის მხრივ უმცროსმა თაობამ უნდა სცეს პატივი უფროს თაობას და მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, უფროსი თაობამაც უნდა გაითვალისწინოს ის ახალი მოთხოვნიები, რაც თქვათ ახალ თაობას, მის შემდგომ თაობას გააჩნიეს. ასე იყო ყოველთვის და ასეა დღესაც. განსაკუთრებულად აი მაინც აღნიშნათ უფრო მეტად პრობლემა ახალ თაობას აქვს, თქვათ მის წინარე თაობასთან, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ახალმა თაობამ პატივისცეს მის წინა თაობას. აი თქვენ გახსოვთ, რომ 10 მცნების მეხუთე მცნება მშობელთა პატივისცემა თქვენ იცით, რომ პირობითად 10 მცნება უნაწილად იყოფა. პირველი 4 მცნება ღმერთს განეკუთვნება და მეხუთედან მეათე შესვლით ადამიანს და აი სწორედ ადამიანებთან ურთიერთობის მცნებები მშობლების პატივისცემით იწყება. ხო, პატივი ეს მამასა შენსა, დედასა შენსა, რათა კეთილი გეყო შენ და დღეგზელი იყო ქვეყანაზე. ანუ
აქ არა მარტო უშუალოდ მამა და დედა იგულისხმება, არამედ ზოგადად ის თაობა, რომელიც წინა თაობაა შვილთა და აი წარმოიდგინეთ თქვენ ეს ორი რამ, რასაც ღმერთი პირდება ადამიანს აი ამ თაობის და განსაკუთრებით შვილთა პატივისცემის შემთხვევაში, კეთილდღეობა, ანუ კეთილდღეობითი აღსავსე ცხოვრება და დღერგზელება, ანუ მრავალი წლის სიცოცხლე ამ ქვეყანაში. შეიძლება დაისვას კითხვა მართლაც რა არის ამ ბედნიერება ამის გარდა. რაც შეეხება ჩვენს ქვეყანას და მოდით ვისაუბროთ აი ჩვენს ქვეყანასთან დაკავშირებით. მე ნამდვილად ჩვენი ქვეყნის მაგალითზე უბრალოდ ესე დავსვათ საკითხი, რომ თანამედროვე თქვათ აი თანამედროვე ყოფაში რა პრობლემების წინაშე დგას ახალი თაობა, მომავალი თაობა. ზოგადად ჩვენ თაობა შეგვიძლია გავყოთ პირობითად ორ ნაწილად. ახალგაზრდა თაობას გულისხმობ, არასრულწლოვნები და სრულწლოვნები. ხო, თავისთავად ცხადია საფუძველი პიროვნება ჩამოყალიბებისა, გზა პიროვნება ჩამოყალიბებისა გადის იმაზე თუ არასრულწლოვან ასაკში ბავშვი მოზარდი რაოდენ შეითვისებს იმ ჭეშმარიტ ღირებულებებს, რაზეც მის უნდა აღიზარდოს. თქვენ იცით რომ უპირველესია თქო სადაც ბავშვი სწავლობს თუ როგორი უნდა იყოს ის, რა არის მისთვის ღირებული და რა არ არის მისთვის ღირებული, გახლავთ ოჯახი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუციაა და თანამედროვეობას თუ კი გადავავლებ თვალს ამ კუთხით ძალიან მძიმე მდგომარეობა გახლავთ. ჩვენ ხედავთ ერთ ანგრეულ ოჯახს, ხედავთ ბავშვებს, რომლებიც მსხვერპლნი არიან მშობლებს შორის უთანხმოებისა თუ მათ შორის დაშორებისა თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რაც რა თქმა უნდა წარმოუდგენლად უარყოფითად მოქმედებს ბავშვის ფსიქიკაზე. ხედავთ ასევე რა თქმა უნდა ეს საკითხი მრავალშრიანია და აი ძირითად საკითხებს გამოვყოფთ სკოლის თქვათ პერიოდი ბავშვისთვის ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ, იმიტომ რომ სკოლა, ანუ ერთის მხრივ ოჯახი და მეორე მხრივ სკოლა აქ იღებს ბავშვი ძირითად იმ აღზრდის თქვათ სეგმენტებს, რაც შემდგომ მის პიროვნებად ჩამოყალიბებაში გამოიხატება და ჩვენ ხშირად ხვდებით დღესდღეობით ძალადობის ელემენტებს იგივე სკოლაში, არა ჯეროვან დამოკიდებულებას. ვფიქრობთ რომ ერთ-ერთი უმთავრესი რამაც თქვათ შეიძლება ნაწილობრივ მაინც გამოასწოროს სიტუაცია გახლავთ ის რომ სკოლებში აუცილებლად უნდა ისწავლებოდეს რელიგია. რაც ხელშეუწყობს ბავშვის აღზრდას, იცით აი ორი ცნება, ორი ტერმინი არსებობს მოგეხსენება თქვენ გაზრდა და აღზრდა. გაზრდით ნებისმიერ რამ შეიძლება გაიზარდოს უსულო არსება, მაგრამ აღზრდა მხოლოდ ადამიანს მიემართება და სწორედ აი ეს ძველი ქართული მისინი ამ ზრდას ღვთაებრივ მნიშვნელობას ანიჭებს და აი ხშირად მშობლებს უფრო მეტი ყურადღება გადააქვთ ბავშვის თქვათ აი სხვადასხვა წრეებზე ატარებენ მას თქვათ სხვადასხვა შემეცნებით თუ გასართობ ცენტრებში ეს რა თქმა უნდა ცუდი არ არის, მაგრამ უპირველესი და უმთავრესი ხშირად გვავიწყდება ჩვენ რომ ბავშვისთვის უმთავრესი არის რომ მივაწოდოთ სულიერი აღზრდა, რაც ნიშნავს იმას რომ მას ჩვენ უნდა ავუხსნათ ის ჭეშმარიტი ღირებულებები, რითიც თუნდაც წინა თაობა და იმის წინა თაობა საზრდოობდა და ზოგადად ჩვენ აქამდე მოვედით. რა თქმა უნდა ეს არ ნიშნავს ბავშვის აზროვნების შეზღუდვას და რაღაცა მისთვის ჩაკეტილ მდგომარეობაში ყოფობას, თავისთავად ცხადია ის ასევე უნდა ეზიაროს თანამედროვე მიღწევებს, რატომაც არა, მაგრამ ყველაზე მთავარი რაც არის პიროვნების ჩამოყალიბებაში ჩვენ ბავშვს უნდა ჩაუნერგოთ კეთილისა და ბროტის განრჩევა. ეს არის უმთავრესი, რათა როცა ის სრულწლოვანი გახდება, მას შეეძლოს კეთილისა და ბროტის ერთმანეთსა გარჩევა, შესაბამისად, როგორც აი გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში წერია, რომ ყველაფერს სწავლობდაო და კეთილს შეინივთებდაო და ჯირკვალს განაგდებდა. აი ეს არის უმთავრესი და ეს თუ ეცოდინება ადამიანს მაშინ ის ნამდვილად შეუფერხებლად ივლის ღვთისკენ სწავლა გზაზე. აი ჩვენ რელიგიის სწავლება ვახსენეთ სკოლაში და მე მინდა შევეხო 1-2 წუთით ამ საკითხსაც, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ ეს უპირველეს ყოვლისა ადამიანები, რომლებიც ეწინააღმდეგებიან აი ამ მოსაზრებას, რომ რელიგია უნდა ისწავლებოდეს სკოლაში, მათ მოყავთ ასეთი პოსტულატი, რომ თითქოს და
ეს იქნება უმცირესობის ეგრეთ წოდებული უმცირესობის უფლებებას დარღვევა, ვინაიდან შეიძლება კლასში იყოს თქვათ არა მართლმადიდებლური სარწმუნოების მიმდებარი ბავშვი, რომელიც თქვათ ამ შემთხვევაში შეიძლება მათი აზრით დაიჩაგროს. რაც მე მინდა გითხრათ, რომ აბსურდი გახლავთ, იმიტომ რომ ხათაშორის ეს საკითხი ძალიან დელიკატურად არის გადაწყვეტილი იგივე ევროპაში, სადაც იგივე რა ვიცი, თუნდაც ევროკავშირის წევრ ქვეყნებში, დანია, ესპანეთი, იტალია, სადაც სკოლებში, ამ ქვეყნის სკოლებში სავალდებულო საგანს წარმოადგენს რელიგიის სწავლება. რა თქმა უნდა, ისინი ასწავლიან იმ რელიგიას, რომელთა ამღიარებელთა უმეტესობა ცხოვრობს ამა თუ იმ ქვეყანაში. შესაბამისად ჩვენთან ჩვენს ქვეყანაში ღვთის მადლით და წყალობით უმრავლესობა მართლმადიდებლობას წარმოადგენს. ამიტომაც არ უნდა ხდებოდეს ისე, რომ უმცირესობის უფლებების ხარჯზე ირღვეოდეს უმრავლესობის უფლებები. რაც შეეხება უმცირესთა საკითხს, ეს ევროპაში ძალიან საინტერესო არის გადაწყვეტილი. აქ ნებაყოფლობითია, მათ შეუძლიათ რომ არ დაესწრონ, თქვათ, ამ გაკვეთილებს. მეცაც მაგალითად ძალიან საინტერესო არის ესპანეთში ეს საკითხი გადაწყვეტილია, მაგალითად ესპანეთში თუ კი 10 ადამიანი მაინც აღმოჩნდება სკოლაში ისეთი, რომელიც სხვა კონფესიის მიმდევრები არიან, 10-ზე მეტი თუ ანუ 10-ან მეტი თუ აღმოჩნდება, სახელმწიფო ფინანსებს მათ სპეციალურ პროგრამას. და თუ კი 10-ზე ნაკლები არიან, მაშინ ის კონფესია აფინანსებს თვითონ ამ სწავლებას, რომელთა მიმდევრებიც ეს ბავშვები არიან. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა თანამედროვე მომავალი თაობისთვის, მე ვფიქრობ, რომ ყველაზე არა მარტო მოვიფიქრობ ამას ხშირად გვისაუბრია ამ საკითხთან დაკავშირებით, ძალიან უარყოფითი გავლენის მატარებელია ორი საშინელება პირდაპირ შემიძლია თქვა, ეს არის ნარკომანია და ეგრეთ წოდებული აზარტული თამაშები, რომელმაც სამწუხაროდ ჩვენ ხედავთ და გვესმის, რომ ძალიან ბევრი ადამიანი არასრულწლოვანი, ძალიან ბევრი დაღუპა ამ სიტყვის უშუალო და პირდაპირი გაგებით. ჩვენ ბევრი კიდე არც ხმოვანდება ტელევიზიით, მინდა გითხრათ, ძალიან ბევრი ადამიანი ესეთი, რომელიც ბავშვი, რომელიც პირდაპირ ეგრეთ წოდებული მსუბუქი ნარკოტიკის ზემოქმედების შედეგად მიყავთ ან რეანიმაციაში, ან პირდაპირ მორგში, სამწუხარო რეალობაა ეს. ამას, რა თქმა უნდა, ძალიან ესეთი კომპლექსური მიდგომა ამასთან დაკავშირებით აქ ჩართული უნდა იყოს ეკლესიას და სახელმწიფოც, რომ ეს საკითხი რაღაცნაირად მოგვარდეს და ხე იგივე ევროპისკენ ხათ მივილტვით და ვერცეთ ევროპულ ქვეყანაში ჩვენ ვერ ვნახავთ სამორინეების რეკლამას. რაც ჩვენ თითქმის ყოველ ფეხის დამიჯე ხდება როგორც ჩვენს ქუჩებში, ჩვენი ქალაქის და ქალაქების სოფლების ქუჩებში, ისე ინტერნეტ სივრცეს აღარაფერს აღარ ვამბობ ინტერნეტ სივრცეზე. იცით იგივე თქვათ ეს იგივე ძალიან მნიშვნელოვანია ეკლესიის როლი, მინდა რომ საბოლოო ჯამში ჩვენ ასე ვსაუბრობთ, ამის მოგვარების პრობლემა, ამის მოგვარების გზა, ამის მოგვარების გზა სწორედ ეკლესიაში, ეკლესიურ აზროვნებაში, ეკლესიურობა არ ნიშნავს მხოლოდ თუნდაც ეკლესიაში შესვლას და პირჯვრის გადაწერას, თუნდაც შაბათკვირას წირვალოცვას დასწრებას. ეკლესიური ცხოვრება ნიშნავს ეკლესიურ აზროვნებას და საქმეებით გამოხატვას ამ აზროვნებისა და ცხოვრებისა. ერთ-ერთი რაც ასევე ხშირად მუსირებს ეს აზრი თქვენ მოგეხსენებათ, თავისუფლების ცნების ცალსახად შეიძლება ითქვას არასწორი გაგება საქმე იმაში გახლავთ, რომ დღეს ახალგაზრდა თაობას ასე წარმოუჩენენ და ასე წარმოაჩენენ ზოგადად, რომ თავისუფლება თითქოს ეს არის კეთება იმისა, რაც გინდა. ჩვენ უნდა ვთქვათ აუცილებლად ის, რომ ეს არის შესაძლებლობა იმისა, რაც შენ ღმერთმა მოგცა, ანუ არჩევანის შესაძლებლობა, ანუ შენ რაც გინდა ის აკეთო, ეს არის არჩევანი. ხოლო თავისუფლება უკვე შედეგია ამ არჩევანის, ანუ თვითონ სიტყვაც ძალიან კარგად გადმოგცემს ამას, თავისუფლება, ანუ საკუთარი თავის ფლობა, საკუთარ თავზე კონტროლის დაწესება. სვათაშორის პეტრე მოციქული თავის ეპისტოლეში ამბობს, რომ ვინც ვისგან იძლევა მისვე მონაო, ანუ რა იგულისხმება აქ, რომ თუ კი ადამიანი ცოდვას ჩადის და ის ამბობს, რომ ის თავისუფალია, რეალურად ის თავისუფალი კი არის ის ცოდვის მონა, ვინაიდან ცოდვისგან არის ძლეული და ვინც ვისგან იძლევა მისი მონა.
ასევე ძალიან საინტერესო სწავლება აქვს ამასთან დაკავშირებით. ანუ ჩვენ ეს საკითხი თავისთავად ყველა საკითხი აი ეკლესიური აზროვნება ამას ნიშნავს სწორედ რომ უნდა განვიხილოთ საეკლესიო სწავლების შუქზე. აი წმინდა იონე დამასკელს თავის ცნობილ წიგნში გარდამოცემა აქვს ასეთი მოსაზრება და ასეთი თეზისი აი ამ ცნებასთან დაკავშირებით ის ამბობს რომ აი ბუნებითი მოსურნეობა ამბობს ის ცხოველებშიც ჩანერგა ღმერთო ანუ რას ნიშნავს ეს რომ აი ზუსტად ის რაც მინდა იმას ვაკეთებ რა მოთხოვნილებაც მაქვს იმას ვიყვაყოფილებ აი ესო იონე დამასკელი ამბობს ცხოველებშიც აქვს ღმერთს ჩადებულიო მაგრამ ისინი არ არიანო იქვე ამბობს ისინი არ არიან მოაზროვნე არსებები შესაბამისად ზანებს მინდა იონე დამასკელი შესაბამისად ისინი ვერ მართავენ საკუთარ ბუნებას პირიქით ამ ბუნებისგან იმართებიან შესაბამისად როგორც კი რამე მოუნდებათ მაშინვე აღიძვრიან ამ რაიმეს გასაკეთებლად და იქვე აგრძელებს მინდა იონე დამასკელი რომ და ამის გამო ისინი არც ისჯებიან და არც წყალობა ეძლევათ ღვთისგან ვინაიდან როგორც კი აღნიშნეთ არა მოაზროვნე არსებები არიან ხოლო ადამიანი რომელსაც მოაზროვნება გააჩნია საკუთარ საქმეთა გამო ან დაიჯება ან დაჯილდოვდება. მამა გიორგი, თუმცა აი პატრიარქი ხშირად მოუწოდებს ხოლმე რომ როდესაც საუბარია ახალგაზრდობის თემაზე, პრობლემატიკის გადაჭრაზე, არის საჭირო ერთად ეკლესია, სკოლა და ოჯახი. ოჯახის მაგალითი მნიშვნელოვანია. თქვენ ბრძანეთ ის გზები, რასაც თავაზობს ქრისტიანობა, მაგრამ ძალიან რთულია რომ მოზარდს ახალგაზრდას ბავშვს მოუწოდო რაღაც დაუშვათ ნეობისკენ ან გამოსწორებისკენ და საპირისპირო ხედავს ოჯახში დაუშვათ შობილი თამაშობს შობილი ნარკოტიკით არის ასე ვთქვათ აი ამ სენსში ჩართული იშვიათი გამონაკლისის გარდა ძალიან რთულია რომ მას უთხრა რომ ეს არ ქნა იმიტომ რომ ამას ხედავს ხოლმე აი ოჯახის როლიც რამდენად მნიშვნელოვანია ამ საკითხის გადაწყვეტაში დიახ აბსოლუტურად მართებული კითხვა და შესაბამისად პრინციპში ეს კითხვა შეიცავს კიდეს პასუხს იმიტომ რომ თუკი შენ გინდა რომ შენი შვილი ღირსეული ადამიანი იყოს პირველ რიგში ამის მაგალითი შენ უნდა მისცე მას თავისთავად ცხადია ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ ოჯახი იყოს მორწმუნეობით აი ესაა ყველაზე მთავარი იცით აი ამ შემთხვევაში მორწმუნე ადამიანის აღზრდა ერთნაირად უნდა უნდოდეს ოჯახსაც და თქვა თუნდაც სახელმწიფოსაც იმიტომ რომ მორწმუნე ადამიანი თავისთავად ნიშნავს რომ ის არ არის ნარკომანი არ არის მოთამაშე არ არის ბოროტმოქმედი არ არის მკვლელი არ მოიპარავს არ დააშევს არის ქმედით უნარიანი და არის ადამიანი რომელიც საკუთარ შრომას ჩადებს საკუთარი ეკლესიის და ქვეყნის კეთილდღეობაში ხო ამიტომ მაგრამ თქვენ მართალი ბრძანეთ რომ პრობლემა ხშირად ჩვენ მშობლებში გვაქვს როცა მშობლები თავად საჭიროებენ აღზრდას შესაბამისად ისინი ვერ მისცემენ ბავშვს აღზრდას ამიტომ უმთავრესი არის ის რომ აი ახალგაზრდებმა განსაკუთრებით ახალგაზრდა ოჯახმა კარგად გაითავისოს ის თუ რა არის თუნდაც ქორწინება რა არის ოჯახი რომ რაოდენ დიდი მნიშვნელობა აქვს მათ მორწმუნეობით ცხოვრებას რაოდენ დიდი მნიშვნელობა აქვს თუნდაც თქვა აი დილას საღამოს როცა ერთად ადგებიან სალოცავად და ბავშვს გვერდით დაიყენებენ რაოდენ დიდი მნიშვნელობა აქვს ტაძარში როცა სწავლენ და თქვა ბავშვს აზიარებენ რაოდენ დიდი მნიშვნელობა აქვს როგორ შეასწავლიან მათ ასე თქვა თამაში და სიყვარული და არა თქვა რაღაცა გარდამეტებული სიმკაცრით ღვთის სიყვარულს და ეკლესიურობას და აი იცით რასაც დათესავ იმას შესაბამისად და ბავშვები რომლებიც ასეთ გარემოში იზრდებიან და აღიზრდებიან ისინი ყალიბდებიან თუმცა იცით აი არის მეორე შემთხვევა როცა რა თქმა უნდა არის შემთხვევა როცა თქვა ოჯახი მორწმუნეა თქვა პატიოსანია ზოგადად ღირსეულია მაგრამ შვილი აცდება ხოლმე თქვა გზას ეს უკვე მისი პირადი არჩევანია მაგრამ ოჯახმა ყველა ეს ძირითად შემთხვევაში ასე არ ხდება თავისთავად ცხადია ვინაიდან უმრავლესობა რაც აღიზრდება რასაც შთათესავ ადამიანში იმ ნაყოფს იღებ მისგან ამიტომ ოჯახის აი ქრისტიანული აი იოანე ოქროპირი ბრძანებს გახსოვთ თქვენ სახარებაში მაცხოვრის სიტყვები სადაც 2 და 3 შეიკრიბება ჩემი სახელით მეც სიყვარ მათ შორის და იოანე ოქროპირი ბრძანებს რომ მე ამ 2-სა და 3-ში ვიგულისხმები სულს ქმარს და შვილსო ანუ და იქვე ამბობს რომ სწორედ ეს არის ოჯახი ეს არის მცირე ეკლესია ხო კრებული ზოგადად რომელიც ღვთის ღირებულებებშია ღვთისადმი სათნო ღირებულებებშია ვთქვათ გაერთიანებული. აი თქვენ ბრძანეთ მამა გიორგი შეიძლება შვილი აცდეს გზას კარგი მშობლის გზას აცდეს დაუშვათ
ბავშვი, რა პრობლემების და გამოწვევების წინაშე დგას დღევანდელი ახალგაზრდობა და პრობლემების გადაჭრის რა გზებს სთავაზობს ქრისტიანობა და მართლმადიდებლობა ჩვენი ეკლესია მათ? დიახ, აი ჩვენ გარკვეულწილად ვისაუბრეთ ამ საკითხთან დაკავშირებით და კიდევ ერთხელ თქვათ ასევე თქვათ ვიტყვით იმას, რომ საბოლოო ჯამში პრობლემათა გადაწყვეტის გზა ყოველთვის ეკლესიურ აზროვნებაშია. არ არსებობს, როგორც ერთხელ წმინდეს ბრძანა, არ არსებობს ჩიხი, არ არსებობს სიტუაცია, რომელიც გამოუვალი იყოს, გამოსავალი ყოველთვის არსებობს, გამორიცხულია ღმერთმა ადამიანს ისეთი, თქვათ, მდგომარეობა მიჰგვაროს, რომლის ტვირთვაც მას არ შეგვიძლია, იმიტომ რომ ღმერთი ადამიანს და ჩვენთითეულ ჩვენთაგანს ბევრად იმაზე მეტად გვიცნობს, ვიდრე თავად ვიცნობს საკუთარ თავსვე. შესაბამისად, აი იაკობ მოციქული ამბობს, რომ ის რაც გაკლიათ ღმერთს თხოვოთ, რომ შეგგვისოთ. ანუ თუნდაც ძალიან დიდი ლოცვა აქვს მშობლის, ძალიან დიდი ძალა აქვს მშობლის ლოცვა საკუთარი შვილებისადმი. ძალიან დიდი წარმოუდგენელი ძალა აქვს, იმიტომ რომ ყველაზე ახლო კავშირი შვილთან მშობელს აქვს. ეს არის უშუალო ხორციელი წარმომავლობა მან თავისი მშობლისგან მიიღო, ხო? შესაბამისად მას ყველაზე მეტად ის უყვარს და ვინც ყველაზე მეტად გიყვარს, შესაბამისად მასზე ყველაზე მეტად შეგტკივა გული და შესაბამისად შენი ლოცვაც განსაკუთრებულად ამაღლებულია და აი ძალიან მნიშვნელოვანია რომ მშობლებმა ძალიან ხშირად ილოცონ შვილებს და შვილებმაც აი მე მახსენდება უწმინდესის დარიგება ხო როდესაც ჩვენ მშობლებს ხელზე უნდა ვემთხვიოთ ვინაიდან მათგან მოდის განსაკუთრებული კურთხევა მათი სიყვარული და გაუმჯობესება. რა თქმა უნდა, ბატონო ნამდვილად ასეა. თუმცა აი რაც თქვენ ბრძანეთ ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ ის რომ აი მშობლებისა და შვილების სინთეზური ან ოჯახს გულისხმობ ოჯახის სინთეზური ურთიერთობა სუფევდეს ანუ გაგებითი ურთიერთობა აი ჩვენ თაობებზე ვსაუბრობთ ხო აი ეს მშობლების თაობასა და შვილების თაობას შორის ძალიან მნიშვნელოვანია რომ იყოს პატივისცემა იყოს სიყვარული იყოს მორჩილება, ახლა მორჩილება თავისთავად ხდება მონობას არ ნიშნავს, თუ კი ახლა მშობელი შენ ახლა გაძალებს რომ თქვა ისეთი საქმე ჩაიდინო, რომელიც თქვა ღვთისთვის არასათნოა თავისთავად ხდება, ახლა პავლე მოციქული ბრძანებს თქვენ გახსოვთ რომ ანგელოზის რო გარდა მოვიძდა ისეთი რამ გითხრათ, რაც მე არ გითხარით, თუ შეჩვენებული იყოს ის ანგელოზის, ხო, ანუ არსებობს ერთი მოცემულობა ურყევი ქრისტიანული მართლმადიდებლური რწმენა, რომელთა მიმართებაშიც დათმობა არ შეიძლება. სხვა შემთხვევაში თავისთავად ხდია ქრისტიანული მოვალეობა კარნახობს ჩვენ რომ პატივიცეთ ჩვენ მშობლებს და ასევე მშობლებსაც კარნახობს ქრისტიანული მოვალეობა რომ მშობლების გაგებით მოეკიდნოს საკუთარ შვილებს. თავარი პრობლემა იცით აი მაინც მინდა შევეხო ამას რაც დღეს არის აი ოჯახებთან მოვალეობასთან მიმართებაში არის გულგრილობა. როცა აი მშობლები ჩვენ სამწუხაროდ ხდება შემთხვევები როცა მშობლებს ნაკლებად დაინტერესებთ საკუთარი შვილი თქვა რა სჭამს რა სვამს თქვა რა ვისთან აქვს ურთიერთობა თქვა არის შემთხვევა როცა ცოლ-ქმარითა დაშორებულია და ეს ბავშვი ხშირად ეულიზდება ან თქვა ბებია ბაბუაზრდის ან თქვა თუნდაც ძიძას ჩააბარებენ ხოლმე და საკუთარ სამწუხაროა მაგრამ რეალობაა და უნდა აღნიშნოთ რომ ხშირად მშობელი საკუთარ სიამოვნებას ამჯობინებს შვილისადმი მზრუნველობას. რა თქმა უნდა შვილის აღზრდა ეს არ არის ადვილი საქმე ძალიან რთულია ძალიან ეკლიანი გზაა პირდაპირ შეიძლება ითქვას მაგრამ არათუ ეს არამედ ზოგადად სასופველისკენ მიმავალი გზა სასופველის გზა იზოლების მასწავლებს ბრძანებს ხო ის რაც სიკეთეს ემსახურება ყველაფერი ზნელად საკეთებელია ცოდვის ჩადენას არანაირი სიზნელი არ ახლავს თან და შეუძლია ადამიანს ჩაიძინოს ეს ნებისმიერ დროს მაგრამ შესაბამის სასჯელსაც შესაბამის შედეგსაც ადამიანი მოიმკის დიახ მამა გიორგი ძალიან საინტერესოა მრავალმხრივი თემაა და ბოლოს აი რამდენიმე 1-2 წუთი დაგვჭირდა დაახლოებით შევაჯამოთ დღეს ხშირად გვესმის აი განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობაში მათ შორის სკოლის მოსწავლეებში რომ უფლებები რა თქმა უნდა ყოველს უფლება დაცული უნდა იყოს და არავინ არ უნდა იჩაგრებოდეს ან იზღუდებოდეს და მონა არავინ არ უნდა იყოს რა ბრძანით მაგრამ უკანა პლანზე გადასულენ საერთოდ არ ნახსენები ვალდებულებები ყველა ადამიანს გაიჩნია ვალდებულება ღვთის წინაშე ქვეყნის წინაშე მოყვასის წინაშე მშობლის წინაშე ხო აი ვალდებულების ამის შეგრძნებას რომ ვალდებული ხარ რაღაცებში ადამიანიც კი ბატონო უფლება უნდა დაიცვან მაგრამ შენც ხარ რაღაც ვალდებული რომ შენს დაიცვას ეს უფლება რა თქმა უნდა თავისთავად ხადია ძალიან სწორ საკითხს შეეხეთ მართლაც ხშირად ჩვენ ხვდებით დღეს აი ამ თემას რომ აი უფლებები ამაზე ამახვილებენ რომ არის ჩემი უფლება და აი ვალდებულება ან მოვალეობაზე არაფერს ამბობენ იცით ერთი რამ არის თუ კი თქვათ აი შენი გამოხატვის უფლება
გადის ჩემს უფლების დარღვევაზე, მაშინ შენ თუ გაქვს უფლება, მე არა მაქვს, აი მე მინდა შევეხო თუნდაც აი ბოლო პერიოდში აი ამ სამწუხარო და საუბედურო ფაქტი ხატების გასარჟების ხო წარმოვიდგინეთ თქვენ რომ აი ესე იგი მათი აზრით ეს მათი უფლებაა და მადლობა ღმერთს უმცირესობის უფლებაა ეს, მაგრამ როცა უმრავლესობის 95%-ის უფლება დაირღვა, მაშინ სად არის თქვა აქ სამართალი და ანუ თუ კი შენი უფლებად ითქმის, ჩემი უფლება არ ითქმის უფლებად და თუ კი მე უმრავლესობაში ვარ, ესე იგი ჩემი უფლება უფრო მეტად მნიშვნელოვანი არ არის, თქვა იგივე უმრავლესობისთვის, ვიდრე შენი, აი ეს თავისთავად ცხადია, მაგრამ ესეც იცით აი ოჯახიდან მოდის, რომ ოჯახმა უნდა შთააგონოს შვილს, აი თქვენ ვერსად ვერ დახავთ, რომ აი ვინმე სასწავლებლის ქრისტიანულ, თქვა აი ქრისტიანულ ჭრილში, რომ შვილო, ეს არის შენი უფლება. ვერიქით აღზრდა ხდება ასე, შვილო, ეს არ შეიძლება. ანუ ის ბავშვი მე თვითონ ხდება. ესე იგი ის რაც არ შეიძლება და გამორიცხული მეთოდით შესაბამისად ის შეიძლება. ხო, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ აი ეს თუ აი ეს შთაეგონოს ბავშვს რომ ვალდებულება, უფლება და მოვალეობა წინაშე ღვთისა და წინაშე მოყვასის. დიდი მადლობა მამა გიორგი. საინტერესო თემაზე ახალგაზრდობა და ქრისტიანობა გვესაუბრებოდა სიონის საპატრიარქო ტაძრის ღვთისმსახური მღვდელი გიორგი ვაშოვომიძე. თვითონ ლოცვა მოვისმინოთ და მომდევნო სტუმრები და თემებით რამდენიმე წუთში დაგებრუნდები სტუდიიდან დროებით. ამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვით არცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვით არცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალე მე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მას ხორო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე, მას მინო მე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა, უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ
და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა, რამე თუ უკეთ უმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აქთნდეს, მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმა არა შეურაცხყოს, კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი, მაშინ გთნდეს მსხვერპლის სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი, მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარი გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. Amen.
გრძელდება ჩვენი გადაცემა. კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადავხადო ყველას, ვინც ვიყურებს ჩვენს, ვცდილობთ ყოველთვის, რომ სასიამოვნო დაიწყოს ხოლმე დილა და იმედი ამას ვამართლებთ. ამაში მეხმარებიან ხოლმე ჩემი ძვირფასი ქალბატონი წამყვანები, ამ შემთხვევაში ქალბატონი ნინა, რომელსაც ერთსულე გავიდეს და იხილოს მზე და კვლავ მზე დახვდება. ნინა, შენ რომ მოხდი სიბნელე იყო, მაგრამ მენდე რომ ზიანი ამინდია. და უნდა გითხრათ, რომ იხსნება არაჩვეულებრივი მომღერლის რამინ მიქაბერიძის და მიქაბერიძეების სადღაც წავიდი ახლა ვარსკვლავის ფილარმონიის წინ. ამ თემაზე ჩვენ ცოტა ხანში მოვივლენ სტუმრად ჩვენ სტუდიაში მიქაბერიძეები. მანამდე კი შემოგთავაზებთ ლეგენდარული მომღერლის ლოდვარის რამინ მიქაბერიძის მიერ შესრულებულ ასევე ლეგენდარულ სიმღერას შენ ბიჭო ანაგურელო და მუსიკალური ნომრის მიერ უკვე სტუმრები დაგიბრუნდებით და სწორედ მათ შესახებ ვისაუბრებთ.
აი არაჩვეულებრივი სიმღერის შემდგომ მისი არაჩვეულებრივი შემსრულებელი შემოგვიერთდა, გეტყვით რომ 17 დეკემბერს ბარბარობას, ანუ სულ რამდენიმე დღეში თბილისის დიდი საკონცერტო დარბაზის წინ მიქაბერიძეების ვარსკვლავი გაიხსნება. ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმრები არიან საქართველოს დამსახურებული არტისტი, ღირსების ორდენის კავალერი, ლეგენდარული ლოდვარი და მომღერალი ბატონი რამინ მიქაბერიძე და მისი ქალიშვილი, სრული საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ნათლულთა გუნდის ხელმძღვანელი, ასევე შესანიშნავი ლოდვარი მაია მიქაბერიძე. დილამ შედარებით. გამარჯობა, მოგესალმებით. მოგზაურობისათვის ბატონო რამინ, აი ხო ჩვენ და მაყურებელი ვისმენთ ამ საოცარ სიმღერას, ლეგენდარულ ჩანაწერს თქვენ და ფანტასტიკური ჰამლეტ გონაშვილი. ეს ჩანაწერი, ეს სიმღერა ყოველს ყურში აქვს ალბათ, სადაც არ უნდა კითხო, ყოველს ახსოვს ძის, პატარას და თქვენ ხართ აი რაღაცა საოცარი თაობის წარმომადგენელი, ანსამბლ რუსთავი, თავად როგორც ლოდბარი, რაღაც საოცარი ჩანაწერების, რომელიც არქივში არსებობს. როგორი იყო თქვენი განვლილი ცხოვრება? ეს ვარსკვლავის გვირგვინდება, ვარსკვლავზე შემდგომ ვისაუბროთ, მაგრამ როგორ გადავხედოთ ახლა თქვენს ამ საქმიანობას სიმღერაში, ხალხურ სიმღერაში, ფოლკლორში, რა არის თქვენი გადასახედიდან ეს, რაც თქვენ დღემდე განვლით? ახლა თავიდან თუ დავიწყებთ ეს ოჯახიდან მოდის. ჩვენი ოჯახიდან მომღერალი ოჯახი იყო, მამა იყო პირველი მასწავლებელი. მერე სადაც გავიზარდი იმ სკოლაში, ხიდისთავის საშუალო სკოლა, ჩოხატაურის რაიონში, ის ტრადიციები იყო, εκεί ძალიან კაი პედაგოგები მრავლდა, სანდრო გალანდაძე, დავით მატიტაიშვილი. მერე იქ ყოველთვის იწვევდნენ, როცა სერიოზული ოლიმპიადები იყო ჩვენ რაიონის კვირს. ვასილ მახარაძეს იქ ისვენებდა კიდე მუსიკოს თეორეტიკოსი, კომპოზიტორი ბატონი კივილორტკიპანიძე და მაგათ ერთშევით წამოვედი თბილისში, ერთ სიტყვით დავამთავრე საგუნდო სადირიჟორო და პირდაპირ გადამეყვანეს სახელმწიფო ანსამბლში სიმღერთა ცეკვის, ახლა ერისიონი ქვია ის. მისი წარმომადგენელი გვერდზე მოდის აგერ მოცეკვავა. დიახ. იქ ჩემი პედაგოგი იყო. ლოდბარად მუშაობდა ისე ვასილ მახარაძე, რომელიც ზემოთ მოგახსენეთ. დაი ბატონი აზურ კავსაძე ასწავლიდა იქ. ისიც იყო მთავარი დირიჟორი იქიდან. აი ჰამლეტ გონაშვილთან ერთად ის მოდახლა ჩვენი სიმღერა და ჰამლეტ გონაშვილი დამხვდა იქ. და აი ასე გავაგრძელეთ შემდეგ აი ამ ანსამბლში ამ ანსამბლიდან დაიწყეთ სიტყვით ჩემი პროფესია თუ არა ისე 5 წლიდან სცენაზე ვდგება. მაგრამ პროფესიული ისე თქვა საქმიანობა საზოგადოებასთან 67 წლიდან საქართველოს სიმღერათა ცეკვის სახელმწიფო ანსამბლში და იმის მერე მოდით და მოიარეთ სოფლიო და მოკლედ კი ბატონო, მოვიარეთ სოფლიო მართლაც და ამ ანსამბლთან ერთად მაშინ საბჭოთა კავშირი იყო, დიდი გეგმები იყო რაღაცები და პირველად გავედით მაშინ ახლა საბჭოთა კავშირის იქით საზღვარგარეთ ახლა საზღვარგარეთია ყველა მაგრამ მაშინ უნგრეთი, გერმანია, პოლონეთი, ჩეხოსლოვაკია, კანადა და ამერიკის შეერთებულ შტატებში და როცა 74 წელს უკვე დავამთავრე სამთვიანი გასტროლი, გვითხრეს რომ ნასას ჯგუფი მაშინ ეძებდა კოსმოსში გასაშვებს სიმღერებს. აღმოჩნდა ჩვენ კონცერტზე და იქ აირჩიეს ჩაგურულო ამის ბედნიერებას ხო ჩემი ხმაც სამუდამოდ კოსმოსში არის. დიახ. კოსმოსში ინახება რამინ მიქაბერიძის ხმა. ანსამბლ რუსთავზეც გითხარით. ანსამბლ 12 წელი ამ ანსამბლს მსახურე და ანსამბლ რუსთავში თითქმის 25 წელი. თავისი გამოძახებით ახლა მე 2-3 წლის განმავლობაში გამოძახებით ვიყავი დანარჩენი 23 წელი უწყვეტელი ვიყავი. იქ ბატონმა აზორა რკომაიშვილმა მიმიწვია, იმ წელს ჩამოვაყალიბეთ მე და ბატონმა აზორმა და მე მართვე. ეს ცნობილი გუნდი რომელსაც არაერთი თაობა აღზარდა. დიახ და მართვე, რადგან მართვე ჩამოვაყალიბე ანსამბლს, სახელმწიფო ანსამბლ თბილისის ხელმძღვანელობდი მაშინ და რადგან ეს ჩამოვაყალიბეთ ერთად, მაგრამ ერთად ვიყოთ და საჭირო ვიყავი მე. ანსამბლ რუსთავში, იმიტომ იქ ჰამლეტ გონაშვილი იქ დამხვდა ჩემი მეგობრები და ჭირდებოდა პარტნიორი, ორ პირველი სიმღერები იყო საჭირო ქართკახური დუეტები და ტრიოები და შემქენით ეს ყველაფერი. ამიტომ გადავედი ანსამბლ რუსთავში და აქ მოვაწეობდი თითქმის მე-4 საუკუნე და ამ ანსამბლთან ერთად მოვიარე ძალიან ბევრი ქვეყნები წარმატებით ჩავწერეთ უამრავი სიმღერები, ჯერ 60 სიმღერა, მერე 100 სიმღერა, აი ეს ამის შემდეგ აუდიო კასეტები, დისკები, ყველაფერი და აი ასე. და ესეთი შეოცარ არქივს უნახავთ მომავალ თაობას. ბატონო მაია, თქვენს ლოდვარი ბრძანდებით, გუნდის ხელმძღვანელი ბრძანდებით.
გაიხსენეთ ბავშვებო, რას ნიშნავს, რომ ესეთი ცნობილი მომღერლის და ლოდვარიშვილი ბრძანდებით ცოტა რთულიც არის მე ამ გზის არჩევა, იმიტომ რომ ესეთ წარმატების მერე სარისკოა, მაგრამ თქვენ წინალით არ წმევთ ამას თავს და ამიტომაც იხსნება მიქაბერეძეების ოჯახი ვარსკვლავი და არა მარტო ბატონი რამინის. თქვენთვის რას ნიშნავს მამის აი საოცარი საქმე და მოღვაწეობა თავისუფლად შეგვიძლია დავარქვათ ამას 8 წლიადაც ბატონი რამინი ეწევა და გასწია ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი კულტურისთვის. დიდი მადლობა. ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავს და უფრო რაც ასაკში შევდივარ, უფრო როგორც პროფესიული კუთხით უკვე სხვა ნიშაში მოიაზრება ჩემთვის მამას შემოქმედება, მამას ცხოვრება, მაგრამ ისე ორგანულად შემოვიდა ეს საქმიანობა ჩემთან ერთად დაიბადა, მე დავიბადე სიმღერაში და როგორც არც რთული აღმოჩნდა თავიდან არც გადაწყვეტილების მიღება, მე რა გზას უნდა დავდგომოდი და პირველი რაც მინდა ვთქვა, რომ ჩემი ბავშვობის გალამაზებისთვის ანზორ ერქომაიშვილს მინდა უთხრა ძალიან დიდი მადლობა ბატონო ანზორ. თქვენ გამილამაზეთ ბავშვობა, ჩემი მართვეში ყოფნის პერიოდმა განაპირობა ის, რომ ერთადერთი ვიყავი, მაშინ ამას რა თქმა უნდა ესე ვერ ვაცნობიერებდი, ერთადერთი გოგო აღმოჩნდი დღემდე ანსამბლ მართვეს. ამისთვის მადლობა მას, იმიტომ რომ რო არა ბატონი ანზორის ეს წინადადება და ზუსტად ის იყო, რომ დასაწყისიდან მართვეში ვარ და სწორედ აი ამ ოჯახიდან მართვე, შემდეგ უკვე კონსერვატორია და შემდეგ უკვე ჩემი გუნდები, რომელიც არის საგალობელი, მანდილი, შემდეგ კონსერვატორია, ბათუმის ბავშვთა გუნდი მამასთან ერთად, ეხლა პატრიარქის ნათლულები და კიდევ თეატრალური უნივერსიტეტის სამუსიკო მიმართულება. ეს არის ჩემი შემოქმედება. კი ბატონო, ბატონო რამინ, აი გაბატონო მაია მახსენა მართვეს და თქვენც ახსენეთ. შემდგომ არაერთი ასე ვთქვათ, როგორც მამაშვილმა, როგორც ლოდვარებმა გუნდის ხელმძღვანელობა თუ კონსულტანტობა მეორე სხვა სფერო ალბათ აბსოლუტურად ბავშვებთან მუშაობა, გუნდებთან მუშაობა, ხო, მათთვის სიმღერის შესწავლა, აღზრდა. ამ კუთხითაც უდიდესია თქვენი წვლილი. ამოდით გვესაუბრეთ. რა თქმა უნდა. ეს ის პერიოდი იყო, რომ უკვე ხალხური სიმღერა დაიწყებას მიეცა და ჩვენ მე და ბატონო ანზორმა და მე მოვილაპარაკეთ ეს ამბავი. რომ ჩვენ ერთობლივად გაგვიკეთებია ეს. მე ვიცოდი ახლა მინ შემომთავაზა ეს იყო ჩემი მეგობარი ანზორ ერქომაიშვილი, მე ბედნიერება მაქვს კიდე რომ თქვა ორ დიდ ანზორთან მომიწია მოღვაწეობა, ეს ანზორ კავსაძე და ანზორ ერქომაიშვილი, მეტყვი კავსაძეს იშვიათად ახსენებენ და მინდა რომ გაიგოს ხალხმა. დიდი მოღვაწე ნამდვილად. კი, ძალიან დიდი მოღვაწე და აი ესე შეუდექით მუშაობას, მოვნახეთ ბავშვები იმ პერიოდში არავის აღარ აინტერესებდა ბავშვებს კი არც მშობლებს და არც ბებიებს და ბაბუებს რადიოს რთავდნენ ქართულ სიმღერებზე და ერთ სიტყვით ბოლო გავაკეთეთ შედეგა გადაცემა ბატონი ირაკლი შეცემ ხალხ მწერალი მოვიწვიეთ რომ ეს ავტორიტეტით კიდე ეს პროგრამყარებული იყო ეს ყველაფერი და შეუდექით აი ამ საქმეს ამის შემდეგ მართვე მე ყველამ გაიგო თელმა საქართველომ და მე მოგბაძა რაიონებმა სხვადასხვა კოლექტივებმა და დღეს ახლა ბედნიერება ის რომ მართლაც ახლა უკვე მაშინ როცა ძნელად ჩამოყალიბდა ეს ამბავი და ძნელად მისახვედრი იყო აი ეს საგანძური რასაც ქართველი ხალხი რითაც უნდა ვამაყობდეთ ჩვენ აი ამის თანერგვა ბავშვებში უკვე ისე კარგად წავიდა ეს ამბავი რომ ჩვენი აღზრდილები ჩემი მაიას ანსამბლი პირველი ანსამბლი იყო საგალობელი ამას მე მისი მანდილი მოემატა ამის შემდეგ ჩამოაყალიბეს ჩვენმა ხაზდინმა ბიჭებმა მართვედან ყველას ანსამბლები ყავს ახლა თუ კი რამე ანსამბლებია ბავშვთა ანსამბლები ჩვენი აღზრდილები ხელმძღვანელობენ და აი აქედან შემდეგ უკვე დამიძახეს აჭარაში და იქ მაშინდელმა ხელმძღვანელობამ მოითხოვა ძალიან დიდი მასშტაბის ანსამბლი. იცოდნენ ჩემი გამოცდილება და შეაჩერეთ ჩემს არჩევანები. 300-400 ბავშვი მედგა ფინალში იქ. ძალიან დიდი მასშტაბის ანსამბლი შეიქმნა. და ასე წამოვიდა. მათ რა თქმა უნდა საპატიოა, მაგრამ ძალიან ძნელია ბავშვებთან მუშაობა და აი ახლა უკვე ასაშიშროება აღარ გვაქვს. ქართული ხალხური სიმღერა შემოbrunდა და გადარჩა, დაუბრუნდა ისევ ქართულად. ეს უნდა აღვნიშნოთ, რომ თქვენ განეთ რომ მაშინ მივიწყებული იყო და მართლაც ბატონი ანზორის ანსამბლ რუსთავის თქვენი პირადად როგორც მომღერლი თვითონ უდიდესი წვლილია რომ დღეს აღარ ვთქვათ სკოლა და უბანი რომ არ არსებობდეს ხალხური
სიმღერის ანსამბლები და პოპულარულია ბავშვობაში. ამიტომ თქვენი წვლილი ამაში განუზომელია, რომ მართლაც ეს არ დაიკარგა და მივიწყება საერთოდ ჩვენი უდიდესი საუნჯე და ამიტომ დიდი მადლობა თქვენ რა თქმა უნდა. ქალბატონო მაია, ორი სიტყვით კონცერტსაც რომ შევეხოთ, ღონისძიებას 17-ში, რა იქნება, როგორ იქნება? აქ იქნება ჩვენი ჩამოთვლილი ანსამბლები რუსთავი, ერისიონი, ასევე აფხაზეთის სახელმწიფო ანსამბლი, რომელსაც ჩემი შვილი ხელმძღვანელობს, ბატონი ლევან ღვინჯელია გახლავთ სამხატვრო ხელმძღვანელი, დირიჟორი გახლავთ თორნიკე მანძკავა, ჩემი შვილი და აი ეს პატარა რამინ მიქაბერიძე, ყველაზე მთავარი რაც უნდა ვთქვა, აი ძალიან საინტერესო მომღერალი შემოდის მუსიკალურ სივრცეში და ამართლებს ახალდა გვარს. ძალიან კარგად, ასე რომ მაღალ სიმაღლეზე კარგად ხო და ძირითადი მთელი ამ ღონისძიების შინაარსი იქნება ის ჩვენი ოჯახი წარმოდგება და ეს არის რაღაცა როგორც ჩვენ გვეუბნებიან ორგანიზატორებიც და ამის სულის ჩამდგმელებიც, რომ სწორედ გარდა მამას ამხელა დამსახურებისა, რომ ოჯახში გრძელდება ეს ტრადიცია და ამას უნდა გაესვას ხაზიო და სწორედ მივყვებით ამ ხაზს. შვილიშვილები ყველა მღერეს და ახლა პატარა შვილთა შვილები ყავს, მაიას ორი შვილიშვილი ყავს. იმასაც ავამღერებთ ახლა მალე. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა მათ თბილისის მერიას, ასევე ნაბეღლავი არის ჩვენი თანადამფინანსებელი, ასევე კოკა-კოლა და რა ვიცი, არიან ადამიანები, რომლებიც გვერდში გვიდგანან, ეს ჩვენი სამეგობროა პარალელურად და რომ არა მათი თანადგომა, ქალბატონ ციცოს მინდა ერისთავს უთხრა კიდე დიდი მადლობა საერთოდ ასევე მურმან გამისონიას და რა ვიცი არიან ადამიანები რომლებიც ძალიან მთელი გულით და სულით არიან ჩართულები. და ჩვენს გვერდით დგან. ბატონო რამე ძალიან ხშირად ხდება ხოლმე ჩვენს რეალობაში რომ ადამიანებს ამ საქმიანობას არ უფასებენ და ჩვენ რაღაც ისე ვართ მიჩვეული რომ რაღაც მერე ვაფასო და მერე ხვდებით რამხელა პიროვნება ყოფილა. თქვენ ხალხის სიყვარული გააქვთ საბედნიეროდ, მაგრამ აი ეს ვარსკვლავის გახსნა რომელიც ერთგვარად რაღაც მადლიერების გამოხატულება რას ნიშნავს თქვენთვის რომ აი თანა ვარსკვლავეთში რომელიც არის ამ დიდი საკონცერტო დარბაზის წინ იქნება მიქაბერიძეების ვარსკვლავი და თავიდან თავობას დარჩება. ეს რა თქმა უნდა ეს არის ჩვენი განვლილი გზის დამსახურება. ჩვენ რაც გავიკეთებია ეს ახლა მაყურებელმა რო იცოდეს და ჩვენმა მსმენელმა რომ ეს არ არის ვარსკვლავისათვის ეს არის იმისათვის რომ ვარსკვლავი გახსნილია ჩემი უკვე ერისიონის ვარსკვლავი სადაც მე მთელი სისხლი და გული მაქვს ჩადებული ასე ანსამბლი რუსთავი და ანსამბლი მართვეს სამივე ანსამბლში მე დიდი მოღვაწეობა და აქ არის ჩვენი განვლილი თუ კი რამე გაგვიკეთებია აი ამის შემაჯამებელი საღამოც არის ეს ჩვენთვის რომ იცოდეს ეს მაყურებელმა მსმენელმა რომ თუ კი რა გზა გავიარეთ იქამდე რომ ჩვენ გავხდეს ვარსკვლავის გახსნის ღირსი ეს რა თქმა უნდა დიდი საპატიო ამბავია მადლობის მეტი რამე თქვით ჩემი მაიკოს თქმის ძალიან იმის არ იყოს ვინც ხელი შეგვიწყო და ვინც მოიფიქრა ეგ ამბავი უღრმესი მადლობა ეს სიცოცხლეში მოხდა და ახლა იციან სიკვდილის მერე ადამიანი რო აღარ იქნება დედა რა მყოლია და მერე იციან დაფასება ეს ასე კარგად გამყოფოთ ერეს ადრიელაც მაგრამ სიცოცხლეში რო გაგვახარებენ და განსაკუთრებით რაღაც ჩემასაკში ეს უღრმესი მადლობა აკეთობა მამა ასაკი ნამდვილად დიდი მადლობა თქვენ ბატონო რამე და თქვენს ოჯახს კიდევ ერთხელ იმისთვის რაც აკეთებდით და აკეთებთ ქართული კულტურისთვის მართლა ეს ფასდაუდებელია დარწმუნებული ვარ ეხლა ფასდებოდი თავები და აფასებენ შევახსენოთ მაყურებელს რომ 17 დეკემბერს თბილისის დიდი საკონცერტო დარბაზის წინ მიქაბერიძეების ვარსკვლავი გაიხსნება ანთემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმრები ბრძანდებოდნენ საქართველოს დამსახურებული არტისტი ღირსების ორდენის კავალერი წინველი ლოდგვარი მომღერალი ბატონი რამინ მიქაბერიძე და მისი გალიშვილი ასევე შესანიშნავი ლოდგვარი ქალბატონი მაია მიქაბერიძე რამდენიმე წუთში უკვე დაგიბრუნდებით სხვა თემით.
გვედინება ცხოვრება ნაკადულივით ჩქარა. ჩვენ კი ბუნება გვანიჭებს ამ ცხოვრებისთვის ძალას, რომ გვიხაროდეს ბავშვივით, ვიყოთ ჯანმრთელად, ლაღად. გვქონდეს ოჯახში სითბო და სიყვარული მარად. მაიონეზის ლობოდა, ცოცხალი საკვები. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და შემოგვიერთდა ექიმი, ნევროლოგი, კინეზითერაპევტი, შიშიმო პირების პროექტის ხელმძღვანელი ეკატერინე გაბადაძე. მოგესალმებით, ქალბატონო ეკა, როგორ ბრძანდებით? მოგესალმებით, მადლობას გიხდით მოწვევისთვის. ანალოგიურად პირველ რიგში მაყურებელს რომ ვუთხრეთ, რა არის კინეზითერაპია და ავუხსნათ. კინეზითერაპია ლათინური სიტყვაა, კინეზის ნიშნავს მოძრაობას, თერაპია მკურნალობას. შესაბამისად, მოძრაობით მკურნალობას ნიშნავს, რაც მოიცავს მოძრაობით თერაპიას პაციენტის მიმართ. საინტერესოა ეს თქვენ დაანიგეთ 2014 წელს, ხო? ეს ასე ვთქვათ საქართველოში, რა იყო თქვენი მიზანი, რითომაც დაინერგა ეს თერაპია და როგორ განავითარეთ დღემდე, ანუ რა პროცესები განავითარდა, რამდენად გაამართლა ამ თქვენმა იდეამ და როგორ მიმდინარეობს ეს საქმიანობა ჩვენს ქვეყანაში. საკმაოდ საინტერესო შეკითხვა არის. საქართველოში კინეზითერაპია მოგეხსენებათ 2014 წლამდე არ იყო. როდესაც მე საზღვარგარეთიდან საქართველოში დავბრუნდი, ვფიქრობდი რომ იყო საჭიროება რომ ამ მიმართულებით გვემუშავა საქართველოში და როგორც საზღვარგარეთ ეს მიმართულებაც საქართველოში გაგვევითარებინა. შესაბამისად, როგორც არაქირურგიული მეთოდი და არამედიკამენტოზური მეთოდი, ხერხემლის ბევრი პათოლოგიის შემთხვევაში, ეს არის სკოლიოზი, ხერხემლის მალთაშუა დისკის თიაქარი, პროტრუზია, დესტრუქციული დეგენერაციული ცვლილებები, ტრამვის შემდგომი მკურნალობა და რეაბილიტაცია, ეს ეხება ავტოსაგზაო შემთხვევის შემდეგ ტრამვას, სიმაღლიდან ვარდნას, ასევე პოსტვირუსული დაავადებები ნევროლოგიაში საკმაოდ ბევრი არის მათი სპექტრი და საკმაოდ კარგი შედეგები გვაქვს ამ მიმართულებით საქართველოში. ფაქტიურად წლების შემდეგ პაციენტები, რომლებიც იყვნენ იტლით მოსარგებლე, დაუბრუნდნენ ცხოვრების ჩვეულ წესს და ზოგი გადაადგილდება ხელჯოხით, ზოგი თავისით მოტორულ ფუნქციას ავითარებს ჩვენი მკურნალობის შემდეგ, საკმაოდ ასე ვთქვათ ეფექტური შედეგები დავდეთ კინეზითერაპიით მკურნალობის შემდეგ. ეს არის არამედიკამენტოზური და არაქირურგიული მეთოდი. რა მიღწევები გაქვთ დღემდე და რა პრობლემებით შეიძლება რომ მოგმართონ უფრო კონკრეტულად პაციენტებმა? პაციენტებს, რომელთაც აქვთ ხერხემლის პრობლემები, ანუ ტკივილი წელის არეში, გულმკერდის, კისრის, სახსრების, მხრის სახსრის, მუხლის, კოქსართროზის შემთხვევაში, ანუ მენჯბარძაყის დესტრუქციული დეგენერაციული ცვლილებები, პირველი მეორე ხარისხი, პრეოპერაციული რეაბილიტაცია, პოსტტრაუმული რეაბილიტაცია, მკურნალობა და რეაბილიტაცია, ასევე სკოლიოზი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვებში 5 წლიდან თითქმის 90%
პროცენტში გვხვდება. ამიტომ ვურჩევ პაციენტებს პირველად ტკივილის შემთხვევაში მომართონ კინეზთერაპიის მეთოდს. ჩვენ ვუზრუნველყოფთ, რა თქმა უნდა, ბავშვებში სკოლიოზის შემთხვევაში სკოლებშიც სკრინინგს, რომ ადრეულ პერიოდში გამოვლინდეს სკოლიოზი, რომ აღარ გართულდეს, არ წავიდეს შორს, მეორე მესამე ხარისხი არ მივიღოთ, ასე ვთქვათ, უმკურნალებლად და შესაბამისად თიაქრის შემთხვევაში პაციენტებს კინეზთერაპიის მეთოდით ვთავაზობთ არაქირურგიულ, ასე ვთქვათ, მკურნალობას, რომელიც ხდება არამედიკამენტოზურად ქირურგიის გარეშე. საკმაოდ რთული ხარისხის პაციენტები გვყავს, რთული შემთხვევებით გვაკითხავენ სეკვესტრირებული თიაქრითაც, დიდი ზომის თიაქრით და შესაბამისად ჩვენი მეთოდით პირველი კურსის, მკურნალობის პირველი კურსის ბოლომდე პაციენტი გრძნობს შედეგს, ტკივილი ნელ-ნელა იკრებს, პარავერტებრალური კუნთების მდგომარეობა უმჯობესდება, რიგიდობა ეხსნება პაციენტს, სკოლიოზის შემთხვევაში პარავერტებრალური კუნთების კორსეტი ძლიერდება, პოსტტრავმულ შემთხვევაში ძირითადად მიმართული არის ჩვენი მეთოდი მოტორიკის განვითარებაზე, ანუ სიარულს გულისხმობ, რაც მათთვის პრობლემა არის, ასევე სენსორული, ანუ გრძნობელობითი ფუნქციის გააქტიურებისთვის და მე ვცდილობ ყოველთვის ჩავერთო ასევე პაციენტებისთვის აქციის თვალსაზრისით ვცდილობ, რომ მათ შეზღუდული შესაძლებლობების პირებს გულისხმობ კონსულტაცია გაუწიო უფასოდ. შეუძლიათ კონკრეტულად მე უზრუნველყოფ ამას, პროექტის ხელმძღვანელი გახლავართ, მობრძანდნენ, ჩაეწერონ წინასწარ ჩემთან კონკრეტულად და უზრუნველყოფ უფასო კონსულტაციას, რაც მათ ეხმარებათ თავისთავად ფინანსური კუთხითაც. რადგან ახსენებთ ქიმიურ პირები და პროექტის ხელმძღვანელობა, მათთან როგორ მუშაობთ, საინტერესოა. მათთან, რა თქმა უნდა, გვაქვს ინდივიდუალური მიდგომა, ინდივიდუალური დანიშნულება, მკურნალობა. ჩვენ ორიენტირებულები ვართ, რომ მათ დაუბრუნოთ, ასე ვთქვათ, სიცოცხლის ხალისი, იმიტომ რომ ისინი მოკლებული არიან, ასე ვთქვათ, ჯანმრთელობის იმ მდგომარეობას, რასაც მოტორული ფუნქციის განვითარება ჰქვია, ანუ გადაადგილება, ზოგი მოგმართავს ხელჯოხით, ზოგი არის წლების განმავლობაში ეტლით მოსარგებლე და ჩვენთან ვცდილობთ კინეზთერაპიის მეთოდით უზრუნველყოფთ მათი პირველი ნაბიჯები რამოდენიმე წლის შემდეგ, რაც მათ ასე ძალიან სიცოცხლისთვის ჭირდებათ და მნიშვნელოვანია. საინტერესო, უმეტესად რა პრობლემებით მოგმართავენ, მაინც რა გამოყოთ აი თუნდაც შემოპირები. შეზღუდული შესაძლებლობების პირები მოგმართავენ ძირითადად ტრამვის შემდგომ, იშემიური ინსულტის მიღების შემდგომ, ცერებრალური დამბლის შემთხვევაშიც გვყავს ბავშვები 5 წლიდან, ძირითადად პლეგით, პარეზით, სპასტიკით და ყველაზე ძალიან მნიშვნელოვანია სპასტიკას ჩვენ ვებრძვით სწორი მოძრაობებით, რაც პირველი მსოფლიოში აღიარებული არის, რომ მიორელაქსანტის გარეშე, ანუ მედიკამენტის გარეშე, პირველი რიგის მკურნალობა არის მათთვის სწორი ფიზიკური მოძრაობა, რაც კუნთების ტონუსს უზრუნველყოფს, რომ შემცირდეს ის არასწორი ტონუსი კუნთებში და დაუბრუნდეს კუნთი ფიზიოლოგიურ მდგომარეობას. რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს დინამიური და უნდა იყოს უწყვეტი მკურნალობის რაღაცა ეტაპზე, რომ პაციენტის მდგომარეობა, ასე ვთქვათ, დაბალანსდეს და დინამიკას მიაღწიოს. კი ბატონო, და ასაკობრივი კატეგორიაა საინტერესო, თუ არ რაღაც გარკვეული ასაკობრივი ზღვარია დავუშვათ რა ასაკის შემდეგაც არ შეიძლება ამ პირიქით იმის თუ არ არსებობს. შეუზღუდავი არის 5 წლიდან შეგვიძლია კინეზთერაპიით უმკურნალოთ პაციენტს, 85 წლის ადამიანებიც გვყავს. ჩვეულებრივად კინეზთერაპიით მკურნალობთ, ძალიან კარგი შედეგები აქვთ. ძალიან საინტერესო იქნება, ალბათ სად ისწავლეთ ეს კინეზითერაპია, სად აღმოაჩინეთ და რატომ გაგიჩნდათ სურვილი, რომ დაგენერგათ საქართველოშიც? მე 5 წელი მუშაობდი და განათლებაც მივიღე საზღვარგარეთ, კონკრეტულად უკრაინაში, შესაბამისად უკრაინაში და ბევრ ევროპულ ქვეყანაში ძალიან, ასე ვთქვათ, პოპულარულია და ძალიან აქტუალურია კინეზთერაპია. სამწუხაროდ საქართველოში ამ მიმართულებით არავინ არ იყო, ასე ვთქვათ, პირველი დასტაქარი ვარ, რომელმაც საქართველოში ამ მიმართულებით შეძლო განევითარებინა კინეზთერაპია და დღემდე წარმატებით 2014 წლიდან წარმატებით უძღვები ამ საქმეს და შედეგები გვაქვს შესანიშნავი, რასაც ჩვენი, ასე ვთქვათ, პაციენტებიც მოწმობენ. ხო, ძალიან კარგი, რომ არ გრძნობდნენ, ალბათ პაციენტების რაოდენობა არ გაიზრდებოდა, ამდენი ხანი ალბათ არ ფუნქციონირებდა და პოსტოპერაციული რაღაცა პაციენტები თუ მოდიან თქვენთან ოპერაციის შემდეგ, ვისაც ჭირდება ეს თერაპია და თქვენ უჩვენთ დახმარებას და თუ არის ამ შემთხვევაში წარმატებული. რა თქმა უნდა, მინდა რომ ყურადღება გავამახვილო ამაზეც საქართველოში, ძირითადად ორთოპედ-ტრავმატოლოგების
კუთხით და ნეიროქირურგების კუთხით რაღაც ეტაპზე, ანუ კოქსართროზის შესაბამის მესამე მეოთხე ხარისხის შემთხვევაში და ხერხემლის ზოგი პათოლოგიის შემთხვევაში, მაგალითად ტრავმის ან ისეთი უკვე დიდი თიაქრის შემთხვევაში, როცა რაღაცა ეტაპზე არის ქირურგიაც, რა თქმა უნდა, საჭირო იმ რამოდენიმე პროცენტში, მე ვურჩევ პაციენტებს, რომ სანამ ოპერაციას დაგეგმავენ, რა თქმა უნდა, თუ ეს ოპერაცია სასწრაფო არ არის და სიცოცხლისთვის შეუთავსებელი, წინასწარ ჩაიტარონ კინეზთერაპიით რეაბილიტაცია, რაც უზრუნველყოფს კუნთობის ტონუსის, სწორად ტონუსის განვითარებას. შესაბამისად, ამ შემთხვევაში თუ პაციენტს ოპერაციამდე რეაბილიტაცია აქვს ჩატარებული, რეაბილიტაციის პოსტოპერაციული რეაბილიტაციის შემთხვევაში მეტად ადვილად უწევს, ასე ვთქვათ, დაძლიოს ამ პრობლემებს და დაძლიოს ეს პრობლემები, ტკივილი შედარებით პოსტოპერაციულად შედარებით ნაკლები ჰქონდეს და მალე დაუბრუნდეს ცხოვრების ჩვეულ წესს, რაც მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია. დიახ, და საინტერესო იქნება პრევენციისთვის თუ არის კარგი და შესაძლებელი რომ ჩაიტარონ ეს თერაპია. ხო, ეს შეიძლება რომ დავიცოთ რამე დაავადებისგან თავი. რა თქმა უნდა, პრევენცია ძალიან მნიშვნელოვანია ყველა დაავადების შემთხვევაში და ამით უმეტეს ჩვენ ამ დაავადებების შემთხვევაში მოგეხსენებათ, რომ 21 საუკუნეში არის მეტად საოფისე სამსახური ჯდომა, შესაბამისად ბავშვებსაც სკოლაში დიდი ხნის განმავლობაში უწევთ ჯდომა. ასეთ შემთხვევაში ვურჩევ, რომ პრევენციის სახით ჩაიტარონ კინეზთერაპიის რამოდენიმე კურსი, რაც მოამზადებს მათ სხეულს და მათ პარავერტებრალურ კუნთებს, რომ აღარ გაურთულდეთ თუნდაც ის სკოლიოზი, ხერხემლის პროტრუზიო არ გადავიდეს თიაქარში, სახსრების დისპლაზიების შემთხვევაში ბავშვებში ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მოხდეს დისპლაზიის მკურნალობა, რომ არ გართულდეს შემდეგ 40-45 წლის შემდეგ არ გართულდეს კოქსართროზით და არ მივიღოთ სავალალო შედეგები, მე ჭირდება პაციენტებს ენდოპროტეზის ჩადგმა მენჯბარძაყის სახსარში და ასევე იშემიური ინსულტი, ცერებრალური დამბლა, პოსტვირუსული დაავადებები, ყველა შემთხვევაში, რა თქმა უნდა, რასაც ასე ვთქვათ, მოსამზადებელი პრევენციული მკურნალობა ჭირდება, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შემდეგ არ მივიდეთ უფრო გამწვავებულ, გართულებულ მდგომარეობამდე. საინტერესოა ეს პროცესი რამდენ ხანს გრძელდება, თუ ინდივიდუალურია და ყველაზე მცირე პერიოდში როდის ყოფილა შედეგიან, ყველაზე გრძელვადიანი პროცესი რამდენ ხანს გრძელდება. რას მოიცავს ზოგადად კინეზთერაპიის კურსის შემთხვევაში პაციენტი ეწერება წინასწარ კონსულტაცია დგება, კონსულტაციაზე მე ვაფასებ მის მიოფასციალურ დიაგნოსტიკას ვახდენ, ანუ პაციენტებისთვის და ზოგადად მოსახლეობისთვის რომ განმარტოთ, ეს არის ყველა კუნთის, მყესის, სახსრის შემოწმება კონსულტაციაზე ექიმის მიერ დეტალურად, ვახდენ რიგიდული კუნთების დიაგნოსტიკას, შესაბამისად პაციენტებს დიაგნოზის, მისი ზოგადი მდგომარეობის, ქრონიკული დაავადებების მიხედვით ვუწერ ინდივიდუალურ დანიშნულებას, რომელიც მოიცავს კვირაში 3 დღე, შესაბამისად თვეში არის 12 პროცედურა გაწერილი, კურსის ბოლოს, ბოლომდეც გაჩნია როგორი ორგანიზმი აქვს პაციენტს, ადვილად ემორჩილება მკურნალობას თუ ცოტა რთულად დასამორჩილებელი ორგანიზმი გვაქვს, საშუალოდ სტატისტიკურად კურსის ბოლომდე პაციენტს თუ ტკივილით მოდის, ტკივილი უმცირდება, ეხსნება სკოლიოზების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ხარისხის ცვლილებასაც კი ვახდენთ 18 წლამდე, რა თქმა უნდა, რამოდენიმე კურსი ჭირდება ასეთ შემთხვევაში პაციენტს. შეზღუდული შესაძლებლობის პირებში გვაქვს რამოდენიმე კურსი მიყოლებით, იმიტომ რომ ცოტა ხანგრძლივი პროცესი მოიცავს მათი მკურნალობა და რეაბილიტაცია და შესაბამისად შედეგებიც გააჩნია დიაგნოზის მიხედვით, არის შესაბამისად პირველი კურსის ბოლოს ან რამოდენიმე კურსში მათ ასე უვითარდებათ, ასე ვთქვათ, ის ფუნქციები, რისი პრობლემითაც მოგმართავთ. დიდი მადლობა წარმატებას გისურვებ და საინტერესო იყო ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. დაავადებით ყოფ ადამიანებს ჯანმრთელობას და აი ამ თერაპიით განკურნება ძალიან მალე შეგახსენეთ ექიმი, ნევროლოგი, კინეზითერაპევტი, შეშემოპირების პროექტის ხელმძღვანელი ქალბატონი კატერინა კაპატაძე იყო ჩვენი სტუმარი. ამდენიმე წუთში მცირე ვიდეო ჩანახავთ შემდეგ ასევე ძალიან საინტერესო თემები დაგებრუნდებით, ასე რომ დაგველოდეთ. მიედინება ცხოვრება ნაკადულივით ჩქარა. ჩვენ კი ბუნება გვანიჭებს ამ ცხოვრებისთვის ძალას, რომ გვიხაროდეს ბავშვივით, ვიყოთ ჯანმრთელად, ლაღად. გვქონდეს ოჯახში სითბო და სიყვარული მარად. მაიონეზის ლობოდა, ცოცხალი საკვები.
ძალიან საინტერესო თემით ბრუნდებით, ხვდებით ალბათ როგორი მომარაგებულია ჩვენი სტუდია ფერებით, ესე იგი, აბა მათარებით, აბა ჩანთებით, აბა ესე იგი დასაცმელი და რატომ ახლა გეტყვი, ძალიან საინტერესო პროექტი ხორციელდება, რაც მე ძალიან მახარებს, მაშასე შეამცირე პლასტმასა. კამპანია გზავნილი შემცირე პლასტმასა, რაც ბუნებრივია უკავშირდება ჩვენი გარემოს, ჩვენი ბუნების დაცვას, ამ თემასთან დაკავშირებით. ჩვენი სტუმარი გახლავთ სცენისა და USAID-ის ნარჩენების მართვის პროგრამის კომუნიკაციის სპეციალისტი ანა პეტრიაშვილი. ანა, დილამშვიდობისა. დიდი მადლობა რომ მოხვედით და მოხვედით ეს საინტერესო თემით და მადლობა იმის რომ გაგვიფერადე ესე იგი სტუდია. ნელ-ნელა ვისაუბროთ რატომ არის ყველაფერი წარმოქმნილი ინვენტარი და სამოსი. მართლაც აუცარი კამპანია შემცირე პლასტმასა და შემცირე პლასტმასთან კუთხით რომ ერთი მხრივ ჩვენ ჯანმრთელობას მეორე ჩვენ ბუნებას გარემოს და თავისთავად აქცენტირება ხდება იმაზე, რომ უკეთეს გარემოში ვიცხოვროთ. რაც გულისხმობს კამპანია, როგორ მიმდინარეობს და რა არის მიზანი და შედეგები, რა შეიძლება ველოდოთ ამ კამპანიას. დილამშვიდობის, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. მიხარია, რომ ეს თემა ნელ-ნელა ძალიან აქტუალური ხდება და ბევრი დაინტერესებული ადამიანი გვირეკავს და ეცნობა ჩვენს კამპანიას. ჩვენი კამპანია დაიწყო ოქტომბრის ბოლოდან და მისი მთავარი მიზანი არის, რომ მოსახლეობას დავანახოთ, რამდენად მარტივია ჩაანაცვლო ერთჯერადი მოხმარების პლასმასის ნივთები ყოველდღიურ ცხოვრებაში. ეს გულისხმობს პლასმასის ბოთლს, მაგალითად პოლიეთილენის პარკს და ამიტომ მოვიტანე აქ თერმოსები და ნაჭრის ჩანთები. ეს არის საჩვენებელი იმისა. ერთი ძალიან ლამაზია, ძალიან სუბუქია, არ უნებს შეგიძლია შეინახოთ ყოლე, არ გააფუჭებს და საშნელებას არ მიიღო. ზუსტად. ესეთი გადასარევი ჩანთა, რომელიც აი პარკის და ესე იგი რაღაცის მაგრამ შეიძლება ეს ულამაზესი წვანე ესეთი ნაჭრის სუფთა ჩანთა. თან ვისაუბროთ ანა თქვენთან? დიახ, თავარი მიზანი ეს არის ჩვენ ვეწევით სოციალურ მედია კამპანიას, ერთის მხრივ ვცდილობთ რომ ხალხის ჩართულობა იყოს ძალიან დიდი და ვაკეთებთ გამოწვევებს, გათამაშებებს, ასევე საინფორმაციო კამპანიას ჩვენ ყოველკვირა ჩვენს Facebook გვერდზე ვათამაშებთ მრავალჯერადი ნივთების სასაჩუქრე სეტებს და რაც თავარია, რაც ძალიან გვიხარია, ყველაზე აქტიური მონაწილეები ჩვენი კამპანიის არიან ბავშვები, სკოლები, ისინი თავიანთი ინიციატივით იღებენ ვიდეოებს, დებენ სოციალურ ქსელში, იწვევენ სხვა სკოლებს და არის ძალიან დიდი ჩართულობა. აქამდე უკვე ერთი თვენახევარია დავიწყე და 20-მდე სკოლა არის ჩართული დაახლოებით 250 ბავშვზე მეტი და მნიშვნელოვანია საერთოდ ბავშვების აქტივობა და მათი ჩართულობა ყველაზე მნიშვნელოვანია. ამას გარდა ჩვენ ვაკეთებთ ღონისძიებებს, საინფორმაციო ლექციებს. ამ ლექციებზე დაგვაქვს ჩვენი პოსტერების მოგზაური გამოფენა ჩამოვაყალიბეთ ამ კამპანიის ფარგლებში. ეს არის ქართველი დიზაინერების მიერ შემუშავებული პოსტერები გარემოს დაცვის თემაზე. ისინი მოიაზრებს უფრო მეტად პლასმასით დაბინძურებას და ჩვენ დავამზადეთ დიდი კონსტრუქციები ამ პოსტერების და დაგვაქვს ჩვენს ღონისძიებებს და ვაკეთებთ გამოფენებსაც. აქამდე უკვე გქონა გალერეა თბილისში, თბილისში, ფაბრიკაში, კი. ანა, ეს პროექტი თუ გულისხმობს, ან თუ მოიაზრება ამ შემდგომში პერსპექტივაში მაინც რომ მართლა ძალიან კარგია ბავშვებთან, მოზარდებთან, ასე ძალიან საზოგადოებაში, იმიტომ რომ ცნობიერება შემოვიდეს, მაგრამ ასევე იმ კომპანიებთან, რომლის ნაწარმიც ან ინვენტარით შეედგეთ აი პლასმასს ან ცელოფანს, რომ აი მათთანაც დაიწყო საუბარი, ნელ-ნელა ჩაანაცვლა. ეხლა მაგალითად ვიცი მე გუშინ შევიდე ერთ-ერთ მაღაზიაში და ძალიან გამიხარდა რომ მეთქეს ჩვენ პარკი ცელოფანი აღარ გვაქვს და რაღაც სპეციალური ქაღალდის პარკში ჩამიდეს ან ისეთ რაღაც გამიხარდა. ბევრი თვითონ ხდება. ანუ ამ კუთხითაც თუ გულისხმობთ რომ თქვენი კამპანია წარიმართოს. დიახ, ან ჩვენ ზოგადად ჩვენი პროგრამა, USAID-ის ნარჩენების მართვის პროგრამა თავისთავად გულისხმობს როგორც ბიზნეს სექტორთან, ასევე სახელმწიფოსთან კანონმდებლობის ფარგლებშიც ურთიერთობას. ჩვენ მუშაობთ დახარისხებაზე, ჩვენ გვიდგას დახარისხების სტენდები საქართველოს მასშტაბით უკვე 45, ანუ საქართველოში ხარისხდება და მუშავდება როგორც პლასმასა, ასევე შუშა, თუნუქი და ქაღალდი. ეს ჩვენი კამპანია ამ დიდი პროექტის ფარგლებში წამოვიწყეთ და ჩვენ უფრო პატარა მასშტაბებზე, თუმცა გვაქვს კონტაქტი. აი მაგალითად ახლა ერთ-ერთმა დაწესებულებამ საერთოდ ამოიღო საწუპების მოხმარება თავისი ამ ზოგადად საერთოდ აღარ ხმარობს. ასევე შემოგვიერთდნენ პატარა ქართული ბრენდებიც, რომლებიც პლასმასის შეფუთვებს აღარ ხმარობენ და გადავიდნენ ან კერამიკაზე, მაგალითად ერთი კრემების წარმოება არის კერამიკაზე გადავიდა. ასევე ქაღალდიც არ არის ყველაზე კარგი ალტერნატივა, რაც შეგვიძლია ჩავანოთ, ესეც ბუნებრივი რესურსია, თუმცა პლასმასაზე იმიტომ გვაქვს აქცენტი, რომ ერთჯერადი მოხმარების პლასმასის ნივთები ძირითადად არ მუშავდება. ჩვენთან ხო არ მუშავდება საერთოდ, ჩვენთან მხოლოდ
ბოთლები, აი წყლის ბოთლები, ასევე შამპუნის ბოთლები. ეგ მაგის სახარისხება და გადამუშავება შეიძლება, მაგრამ აი როგორიც არის დანაჩანგალი პლასმასი, ისე თხელი ჭიქები პლასმასი, ამის გადამუშავება ჩვენთან შეუძლებელია და ყველაფერი ხდება ნაგავსარყელზე. ამიტომ გვაქვს ჩვენ აქცენტი იმაზე, რომ თან არ გვჭირდება, რომ დაფექტეთ მართლა არ გვჭირდება ეს ჯერადი მოხმარების პლასმასი ასე დიდი დოზით ჩვენ ცხოვრებაში. ასევე აი ნარჩენებზე როცა ვსაუბრობთ, ალბათ იმაზეც თუ გაქვთ ხოლმე საუბარი განსაკუთრებით ბავშვებთან, რომ თუ მაინც მოიხმარეს ან დაუშვათ გამოიყენეს სანამ ჩანაცვლება, რომ ამ ყველაფერს მერე სანაგვე ყუთში უნდა გადაყრა და არა ბუნებაში და იქვე დატოვება, რაც საშინელი სანახავია. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ აი გარემოს დასუფთავების და აი ამ სისუფთავის შენარჩუნების მიზნით კიდე სხვა კამპანია გვაქვს გარემოს გულისათვის ქვია, გარემოს გულისათვის, რის ფარგლებში ჩვენ აი ზუსტად რაც ვკითხეთ კერძო კომპანიებს, დაწესებულებებს, დიდ ორგანიზაციებთან თანამშრომლობთ, ჩვენ ვარჩევთ მათთან ერთად დაბინძურებულ ტერიტორიას საქართველოს მასშტაბით, ვუმზადებთ ბანერს, სადაც საინფორმაციო ბანერია, რომ ნუ დააბინძურებ, ეს ტერიტორია ნაშვილებია ამ და ამ ორგანიზაციის მიერ და ეს უფრო ხალხში აღძრევს იმას, რომ ეს არ არის უპატრონო ტერიტორია, ამაზე ვიღაცას ნობს და აღარ აყრიან. ესეთი უკვე ჩვენ გვყავს 30-ზე მეტი, 35-მდე ტერიტორია გვაქვს უკვე ნაშვილები და ეს კომპანიები შემდეგ უკვე რეგულარულად დადიან ამ ტერიტორიაზე, ასუფთავებენ, ჩვენ ვეხმარებით ყველანაირად, ინვენტარი იქნება, აღჭურვილობა იქნება, ჩვენ ამას უზრუნველყოფთ ხოლმე და გვაქვს ასევე რაღაც მასშტაბური ერთიანი დასუფთავების აქციები. ამაში სკოლები არიან ძალიან ბევრი, უნივერსიტეტები არ არიან ჩართულები? უნივერსიტეტი ჩაერთო ახლა მაგალითად ჯიპა ჩაერთო წინა კვირას საქართველოდან არიან კი და რეგიონებში სკოლები ძალიან ბევრი. ძალიან კარგი, წვდიერების ამაღლება არის ძალიან მნიშვნელოვანი. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ტრეინინგებს ვატარებთ თითქმის ყოველ კვირა დავდივართ სკოლებში და ვატარებთ ტრეინინგებს დახარისხებაზე, ნარჩენებზე, ზოგადად გარემოს დაცვაზე და ჩვენი მაინც ჩვენი თავარი სამიზნე აუდიტორია ბავშვები და ახალგაზრდები არიან, რომ მათგან, ხო, ისინი არიან მე მაგალითი მშობლებისთვისაც, აი ეს შვილი შეგარცხვეს და გამახსოვდება. კი, ზუსტად. სამომავლო გეგმებზეც თუ აპირებთ სხვა კუთხეებით და სხვა ჭრილით წასვლას, განვითარებას. ჩვენი პროგრამა ნარჩენების მართვის პროგრამა არის, ამის ფარგლებში ჩვენ ვშლით, ჩვენს აი ვიწყეთ ეს სხვა მრავალფეროვან კამპანიას. ჯერჯერობით ამ პლასმასის კამპანიას ვაგრძელებთ და ვცდილობთ რომ რაღაც ახალ-ახალი აქტივობები მოვიფიქროთ და უფრო გავამრავალფეროვნოთ და უფრო მეტი ხალხი ჩავთოთ. რაც შეეხება დახარისხების ტენდებს და ასე შემდეგ, ეს მიმდინარე პროექტი არის და რა თქმა უნდა გავფართოვდებით ნელ-ნელა და ანა, რა მინდა კითხო, თქვენ აბზანეთ, რომ დადიხართ ხოლმე დასუფთავების კამპანია, რაღაც ესეთი ღონისძიებებს აკეთებთ, ხო და ალბათ აკვირდებით კიდეც. ზოგადად საზოგადოებაში შეიძლება ცნობიერება ისევ იმ დოზით არის ნარჩენები დაყრილი, ისევ ისე ხდება, რომ რაღაცა გონია რომ მანქანაში არ უნდა ჩააგდო და შეუძლია ესე მოისროლოს სანახაობრივად რაღაც ბოთლი ან პარკი და მოგარტყა შენ უკან და ვითომ არაფერი. ეს ისე ხდება, რომ ნელ-ნელა ცოტა საზოგადოება ხდება, რომ შენი ბუნება, შენი ტყია, შენია და ზოგადად უკულტურობაა ყველაფერს ავიდავანებოთ. რომ რაღაც არ არის ლამაზი, გადააგდო ბუნებაში, რადგან შენი სახელი და ეზო არ არის. კი. ამ ჩემს აქ ორი მთავარი მიმართულება, ერთი თუ ადამიანის ცნობიერება ჯერ ისე არ არის ამ თემასთან დაკავშირებით და თვითონ ვერ ხვდება, მაშინ აქ გვეხმარება რეგულაციები, რაც შემოვიდა. რეგულაციები ესე პირველივე და მეორე კვირას არ მუშაობს ხოლმე, ამას თავის დრო ჭირდება და ამას უნდა დაეწიოს ადამიანის ცნობიერებაც. ხო, უნდა დაინერგოს. ამიტომ რეგულაციების შემოღება კარგი იყო, ეს მე მგონი რომ ნელ-ნელა იმუშავებს. რაც შეეხება ხალხის ცნობიერებას, ჩვენ რეგიონები სადაც მუშაობთ, იქ ჩვენ ყოველ წელს ვატარებთ კვლევას და ვიკვლევთ რამდენად ამაღლდა ჩვენი მუშაობის შედეგად ხალხის ცნობიერება და საგრძნობლად კარგი შედეგი გვაქვს და აი კონკრეტულად დახარისხებაზე რო ვთქვა, დახარისხება ახლა კი არის ცოტა ვიწრო, მაგრამ ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ ხალხი ქუჩაში აღარ ყრის და თუ იმას ხვდებიან რომ დაახარისხონ, ესე იგი საერთოდ რომ ბუნებაში უნდა მოხდეს ნარჩენი, ამაზე ლაპარაკი აღარ არის და შემოვიდა ბევრგან და კარგი დახარისხო რა აქ ესე მოჭარი აქ. კი. აქაც ხდება რომ ესე იგი რატომღაც არის, ესე იგი უბრალოდ არ არის. კი, მზაობა ძალიან დიდია ადამიანის, უბრალოდ ეხლა უკვე ქცევაში უნდა გადავიტანოთ. აი, ჩვევაში უნდა გადავეს, თუმცა მზაობა მუშაობის შედეგად უკვე არის დიდი. დიდი მადლობა წარმატებას გისურვებთ, იცოდეთ რომ ნებისმიერ დროს ჩვენ როგორც დამეშ დაგჭირდებით თუ გაშუქებულ დაგჭირდებით ზადვართ, იმიტომ რომ ეს არის მნიშვნელოვანი საქმე, რომელიც დაკავშირდება პირველ რიგში ჩვენ ჯანმრთელობას, ჩვენს გარემოს, ჩვენს ბუნებას, რომელსაც ჩვენ უნდა მოვფრთხილოთ, სხვა არავინ არ მოვფრთხილებოდა და მადლობა თქვენ ამის შეგასწენებთ გარემოს დაბინძურების წინააღმდეგ მიმდინარეობს წყინვალი კამპანია გზავნილით შეამცირე პლასტმასა
სენისა და USAID-ის დარჩენების მართვის პროგრამის კომუნიკაციის სპეციალისტი ანა პეტრიაშვილი იყო ჩვენი სტუმარი ამ თემაზე. ესე იგი, ცეკვისა და წამყვანობის სპეციალისტი ინგლისური და კახა მიქეიშვილი უძღვებოდით დღევანდელ გადაცემას. სასიამოვნო დღეს გისურვებთ და ესე იგი მოვლილ ბუნებას და ჯანმრთელ ცხოვრებას. დაგემშვიდობებით. ლასმოსას გარეშე. განთიადი შეგხვდებათ ხვალ ისევ სასიამოვნო დღეს გისურვებთ დღის განმავლობაში. ნახვამდის.